somebody. That's a kid of Trump. Kid of Trump. Georgi, tu gznob tavs damnashavet. Მოსამართლემ მადონა მაისურაძე მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება და გიორგი ჭანტურია ცნო უდანაშაულოდ სისხლის სამართლის კოდექსის 102 მუხლით გათვალისწინებულ ბრალდებაში. ჩვენ იმეთავითვე ამ საქმის წარმოებისთანავე ვაცხადებდით, რომ გიორგი ჭანტურიას არ აქვს ეს დანაშაული ჩადენილი და რომ მის მიმართ ფალსიფიცირებული მტკიცებულებების გზით ცდილობდა პროკურატურა და შინაგან საქმეთა სამინისტრო ბრალდების დამტკიცებას. შესაბამისად, სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება ამ ნაწილში არის ძალიან მნიშვნელოვანი დაცვის მხარისთვის. ეს იყო უმძიმესი ბრალდება და ამ უმძიმეს ბრალდებაში გიორგი ჭანტურიას დამართლება. რა თქმა უნდა, ეს არის სასამართლოს მხრიდან მიღებული კანონიერი გადაწყვეტილება, დასაბუთებული გადაწყვეტილება. ხოლო რაც შეეხება განაჩენის მეორე ნაწილს, რომელიც შეეხება სისხლის სამართლის კოდექსის 236 მუხლით გათვალისწინებულ ბრალდებას, ამ ნაწილში დაცვის მხარე სააპელაციო სასამართლოში სააპელაციო საჩივარს წარადგენს. რამდენი იარაღი, საიდან მოვიდა ეს იარაღი და როგორია ბრალდებულის პოზიცია ამ ბრალდებაში? როგორც გითხარით, ამ ნაწილში სასამართლოს გადაწყვეტილება სააპელაციო წესით გავასაჩივრებთ. შესაბამისად, ამ ნაწილში გიორგი ჭანტურია თავს უდანაშაულოდ ცნობდა. 6 წლით თავისუფლების აღკვეთა იქნა სასამართლოს მიერ გადაწყვეტილება მიღებული და ამ ნაწილში, როგორც გითხარით, სააპელაციო სასამართლოში ჩვენ გავასაჩივრებთ. ათულას რაც შეეხება, მოიხსენებათ, ამ საქმეზე გიორგი ჭანტურია იმყოფებოდა პატიმრობაში და ეს პატიმრობის უადა ეთვლება მოხდილა. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ბრალდების ხარეს მიაჩნდა და დღესაც მიაჩნია, რომ წარმოდგენილი მტკიცებულებები ადასტურებენ, რომ სამსონ ქუთათელაძე მოკლა გიორგი ჭანტურიამ. თუმცა პირველ ინსტანციის სასამართლომ მიიღო ის გადაწყვეტილება, რაც მიიღო, კერძოდ აღნიშნულ ეპიზოდში გაამართლა ბრალდებული. თუმცა ბრძოლა გრძელდება, ბრალდების ხმარი შეეცდება, რომ კანონი დადგენილ ვადაში რუსთავის საქალაქო სასამართლოს აღნიშნული გადაწყვეტილება გაასაჩივროს ზემდგომ ინსტანციაში და უკვე ზემდგომ ინსტანციაში კოლეგიალური, ასე ვთქვათ, სასამართლოს შემადგენლობის პირობებში დავარწმუნოთ უკვე ზემდგომ ინსტანცია, რომ წარმოდგენილი მტკიცებულებები დასტურდება გიორგი ჭანტურიას ბრალეულობა მკვლობასთან მიმართებაში. სასამართლოს დასაბუთებულ გადაწყვეტილებას არ ვიცნობ, არ შემიძლია გითხრათ, თუ რას დაიხმნო სასამართლო. რაც შეეხება ახალ მტკიცებულებებს, ამ საქმეში ნუ ახალი მტკიცებულების გამოკვლევა არ ხდება, ზემდგომ ინსტანციაში ხდება უკვე გამოკვლეული მტკიცებულებების, ასე ვთქვათ, შეჯამება და შეჯერება და ანალიზი. რაც შეეხება კიდევ იმეორე სასამართლო, თუ რა მტკიცებულებს დაეყნო, არ ვიცი. საყოველთა ცნობილი ფაქტი არის, რომ ბრალდებული, ასე ვთქვათ, ძალისხმევით აღნიშნული იარაღი საქმეში არ არსებობდა, მკვლობის იარაღი. თუმცა საქმეში მიგვარჩნია, რომ იყო და არის მოწმეთა ჩვენებები, რომლებმაც დაინახეს უკანასკნელად, როგორ შევიდა ბაზრობის ადმინისტრაციაში სამსონ ქუთათელაძე გიორგი ჭანტურიასთან ერთად და შემდგომ, როდესაც დაინახეს ასევე მოწმეებმა, თუ როგორ გამოვიდა ბრალდებული და დატოვა შემთხვევის ადგილი მანქანით და არ იყო მოწმეთა ჩვენებები, და არის მოწმეთა ჩვენებები, რომლებმაც დაინახეს ბრალდებული, როგორ გამოვიდა და მას ხელში ეკავა იარაღი. ამის გარდა იყო, როგორც თქვენ იცით, მტკიცებულებები ვიდეოკამერის ჩანაწერები.